ემანუელ მაკრონს პრეზიდენტის მოვალეობები შესრულება ჯერ არ დაუწყია. მისი ინაუგურაცია 14 მაისს გაიმართება, თუმცა მაკრონის საწინააღმდეგო აქციები უკვე დაიწყო. პარიზში მაკრონის არჩევით უკმაყოფილო მოქალაქეები საპროტესტო აქციაზე გავიდნენ. ისინი მიიჩნევენ, რომ ადამიანებმა ხმა არა მაკრონის სასარგებლოდ, არამედ მარინ ლეპენის საწინააღმდეგოდ მისცეს და მხოლოდ ამის წყალობით გახდა მაკრონი რესპუბლიკის პრეზიდენტი. პარიზის აღმოსავლეთ ნაწილში, პერ-ლაშეზის სასაფლაოს რაიონში პოლიციამ აქციის მონაწილეთა წინააღმდეგ ცრემლსადენი გაზი გამოიყენა. ასზე მეტი დემონსტრანტი კი დააკავა. ემანუელ მაკრონი, რომელიც ადრე სოციალისტური პარტიის წევრი იყო, საპრეზიდენტო არჩევნებზე ლიბერალური ეკონომიკური პლატფორმით სარსტკა. მემარცხენე შეხედულებების მქონე ბევრი ადამიანი შიშობს, რომ მაკრონის პრეზიდენტობა საფრანგეთს არასასურველ შედეგებს მოუტანს. ჩვენ არ გვჭირდება პრეზიდენტი, რომელიც ამ თანამდებობაზე ბრიუსელელმა ჩინოვნიკებმა, ბანკირებმა და სხვადასხვა ლობისტებმა მოიყვანეს და რომელსაც მხარს, როგორც მეუთვლი, ფრანგების მხოლოდ 30% უჭერს. დემონსტრანტთა შორის პროფკავშირების წარმომადგენლებიც იყვნენ, რომლებიც შიშობენ, რამდენად შეძლებს ემანუელ მაკრონის სამუშაო ადგილების შენარჩუნებას და შრომის ღირსეული პირობების შექმნას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ხმა გაიგონ. იმ შემთხვევაშიც კი, თუკი მაკრონს ხმა ბევრმა ადამიანმა მისცა, მაინც ფრთხილად და ყურადღებით უნდა ვიყოთ, რომ არ დაუშვათ მისგან იმ პოლიტიკის გაგრძელება, რომელსაც ის ეკონომიკის მინისტრის პოსტზე ყოფნისას ატარებდა. გვახსოვს, რომ მაკრონი შრომის კოდექსის განადგურებას ცდილობდა. ჩვენ მას ამის უფლება არ უნდა მივცეთ. ანალიტიკოსები ადასტურებენ, რომ არჩევნების მეორე ტურში ემანუელ მაკრონს ხმა ბევრმა ფრანგმა იმიტომ ისცა, რომ პრეზიდენტად ულტრანაციონალისტი მარინ ლეპენის არჩევა არ დაეშვათ.